თავდაცვის ექსმინისტრი ამჟამინდელ მინისტრს აკრიტიკებს დაპირისპირების მიზეზის ზღვაში დაკარგული ჯარისკაცების საკითხი და ამ თემაზე გაკეთებული განცხადებები გახდა. თინა ხიდაშელის თქმით სამარცხვინოა, როდესაც ლევანი ზორია შეიარაღებულ ძალებზე თავისი ქვეყნის სამხედროებზე ამბობს, რომ მასობრივი დანაშაული ჩაიდინეს. ხიდაშელი მის შემცვლელს შეურაცხყოფელი განცხადებებისგან თავშეკავებისკენ მოუწოდებს. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი აცხადებს, რომ სანამ იზორია გაარკვევს, მოხდა თუ არა სისხლის სამართლის დანაშაული და ვინ არის ამაში პასუხისმგებელი, თავდაცვის მინისტრი ვალდებულია გაუფრთხილდეს შეიარაღებული ძალების პრესტიჟს. ბატონ იზორიას უპასუხისმგებლობა უკვე ყოველგვარ ზღვარს გადადის. როდესაც უწყებაში მოდის ხელმძღვანელი, რომელიც ყოველდღიურად ყველაფერს აკეთებს ჯარის დისკრედიტაციისთვის, ამაზე რა თქმა უნდა მე ვერ გავჩერდები. მისი ყველა განცხადება, რომელიც ამ საქმეს ეხებოდა, მიმართული იყო ჯარის დისკრედიტაციისთვის. თავდაცვის მინისტრს არავითარი უფლება არ აქვს, რომ ილაპარაკოს იმ საქმის შესახებ, სადაც ჯერ გამოძიება არ დამთავრებულა და ისეთი განცხადებები აკეთოს, რაც გესმის. პირველი რა თქმა მან, თქვა, რომ მასობრივი დანაშაული იყო ჩადენილი. ფაქტიურად სრულიად საქართველოს შეერაღებულ ძალებს ბრალი დასდო იმაში, რომ ყველა დამნაშავედ იმეცადინოს, ვინმე არიან ჯერ კიდე დარჩენილი, ვინც მისი გაშვებაც ვერ მოასწრო, ჭკვიანი ადამიანები, რომლებიც ეტყვიან, რამდენი წუთი ტარდება მუდმივად პარალელურ რეჟიმში შეერაღებულ ძალებში.